Rasa kurule, canale politico, galemoshi, art horror. Tako, tu scol, riura, tikneva, ragazzi, se ti sacchi preve. Promet, sasuga dobris, curatreba, giornaliste, curatreba, smiprovs, magram, esima sarnish, nostro, ragazza politico, mizaniak, ragazza, verti informazit, meore informazia, gada paros. Odisat, economico, ran, social, temevze, la paracopt, sacma, tu seti. Debate bi iqo sakmaot tsxare da sakmaot professionaluri ekhla khas parlamentshi rotsa finansda ministri gamodioda da 2012 tslis biudzhetze khonda saubari samamavlozet bevri iqo laparaki da es erti tema es tema aranairat arifareba meore temit ubrolot is tavis tavad arsebobs ase ro sazogadoebis tvis mishnelovani ara sakurvelia socialuri tema ekonomikuri საკითხები, საგავე ურთიერთობები, კონფლიქტების თემა, მაგრამ ვერანაირად ვერ გადაიფარება ის ამ დილის ინფორმაციით. ყველა თემა აქტუალურია. სამწუხაროდ ამ აქტუალური თემების ჩამონათვალს დაემატა ერთ-ერთი არასასიამოვნო ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ აღმოჩენილია რაღაც სამალავები, გამოძიება მიმდინარეობს, მე პრინციპში პოლიტიკური შეფასებებიდან თავშევიკავებდი, შეფასებებისგან თავშევიკავებდი, სანამ ეს გამოძიება რაღაც კონკრეტულ დეტალებზე არ დაკონკრეტდება, მაგრამ მთლიანობაში უნდა ითქვას, რომ იყო ესეთი ინფორმაცია ადრეც, არჩევნების წინაც იყო ამაზე საუბარი, საერთოდ ნაციონალური მოძრაობის ხელწერას ეს გავს, ზემოქმედება, გავლენა ადამიანებზე, არა კონსტიტუციური მეთოდების გამოყენება, ეს სამწუხარო ფაქტები ქონდა, ასე რომ ახალი ამაში არაფერი არ არის, უბრალოდ ერთი ფაქტი კიდევ დაემატა იმას, რაც ბევრი იყო, რაც თუნდაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში ეწერა და საკმაოდ მწვავე ანგარიში იყო და ბევრი ადამიანის უფლებების დამცველი ორგანიზაციების და თუნდაც ქვეყნების შეფასებებშიც ესეთი ფაქტები ფიგურირებდა. წამების, ზემოქმედების, გავლენის არასწორი ფორმების გამოყენების ადამიანებზე განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. Ну, ეს ფაქტები კიდევ უფრო დამძიმდა. Мы ვფიქრობ, რომ ამას ყურადღებას მიაქცევს და საზოგადოებაც და ჟურნალისტური კორპუსიც და არ მიცემს საშუალებას არც ერთ მხარეს, არც მეორე მხარეს წაუყრუოს ან მიაფუჩეჩოს ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც საზოგადოებისთვის საინტერესოა. ანუ დაცინაც არჩევნებს ეს ყველაფერი. ეცეთრა, არც მაშინ არ ყო, აი კონკრეტულად ამ ფაქტზე თუ გაქვთ საუბარი, არც მაშინ დიდი კითხვის ნიშნები არის მეოდა, იმიტომ რომ ამაზე კადრებიც იყო, რაღაც ადგილებიც აღმოაჩინეს. მთავარია გამოძიებამ გვაჩვენოს თუ რა მიზნით კეთდებოდა და რამდენად საფრთხის შემცველი იყო ეს ეროვნული ინტერესებისათვის, ეროვნული უსაფრთხოებისათვის. მე პირადად შემილია ვთქვა, რომ ეროვნული უსაფრთხოების თემა არ მოიცავს მარტო გარე საფრთხეებს. შეგნითაც არის ხშირ შემთხვევაში და მათ შორის ეს ერთ-ერთი ესეც არის თვითონ ეს სამალავების და თუნდაც იმ სიების და თუნდაც ვიდეო ჩანაწერების, რომლებიც მნიშვნელოვან წილად ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს უპირისპირდება. შემიძლია გითხრა ჩემი მხრიდან, დავალოდით კიდევ ერთხელ გამოძიებას. საკონსტიტუციო ვითარება, რომელიც ამ დროს ინდონეზიაში, თან მაქსიმალურად ამ ადგილებში ნაკლებად გამოდის.
ეცეთ რა საკონსტიტუციო ცვლილებების აუცილებლობაზე ეხლა ლაპარაკი ზედმეტი აუცილებელია. ბევრი რაღაცები ესეთი რაც უნდა შეიცვალოს. საზოგადოება ენდობა თქვათ კოალიცია ქართულ ოცნებას და ჩვენ არავით არის სურვილი არა გვაქვს იმისე რომ ისეთი კონსტიტუციური ცვლილებები გავატაროთ არც სურვილი გვაქვს არც ინტერესი ისეთი ცვლილებები გავატაროთ რომელიც საზოგადოების ინტერესებს არ პასუხობს ეს არის თვითკვლელობის ტოლფასი იქნება ეხლა სამწუხარო პრაქტიკა არის რომ კონსტრუქციული მოლაპარაკებები ხშირ შემთხვევაში შეუძლებელია აქედან გამომდინარე უნდა კონდეს პარლამენტს იმის საშუალება რომ ჩიხიდან გამოვიდეს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის შეეცდება, რომ შეიყვანოს საპარლამენტო აქტიურობა, საპარლამენტო ცხოვრების ეს განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი სფერო, როგორც არის, თქვათ, კონსტიტუციის ჩამოყალიბება, ისე რომ ეს არ გამოვიდეთ იმ ცუდი პრაქტიკიდან, როდესაც ჭრაკერვა ხდებოდა კონსტიტუციის და ერთ ადამიანზე მორგება ხდებოდა. ბალანსი აღმასრულებელს და სასამართლო და საკანონმდებლო სტრუქტურებს შორის აუცილებელია. კიდევ ერთხელ ვამბობ, არავით არის სურვილი, არავით არის ინტერესი. არა გვაქვს რომ პოლიტიკური თვითკვლელობა ჩავიდინოთ და ისეთი ცვლილებები შემოგთავაზოთ, რომელიც არ პასუხობს თითოეული თქვენთაგანის ინტერესს. აქედან გამომდინარე, რომ ამის გატარების საშუალებაც უნდა ქონდეს არა. არაერთგვაროვანია ცით მდგომარეობა იპოთეკარები დაზარალებული იპოთეკარების თითეული საქმე მსგავსებებიც არის დასაკურელი მაგრამ თითეული საქმე ძალიან განსხვავებულია და მას დასაკურელი შესწავლა ჭირდება ახლა აქციები რომც არ გამართოს ამ საკითხებზე დასაკურელი იქნება მსჯელობა ახლა სუიციდის მცდელობისაგან მე როგორც ადამიანურად განვაცხადებ და თუ ჩემი რაღაც განცხადება რამეს ნიშნავს, ყველამ თავი უნდა შეიკავოს, ეს დიდი ცოდვა. ღმერთის წინაშეც და ოჯახის წინაშე, ახლობლების წინაშე. აქედან გამომდინარე, სუიციდი აქციები მნიშვნელოვანია, ეს საზოგადოების ცხოვრების ნაწილია, მაგრამ პრობლემას ნამდვილად ვერ შველეს. გასაგებია ეს ერთ-ერთი ძალიან ძიმე მემკვიდრეობათაგანია, რომელიც ნაციონალური მოძრაობისგან პერიოდის, მათი მმართველობის პერიოდიდან გვერდგო, ასე რომ ეხლა კონკრეტულად ვერაფერს ვერ გეტყვით, მე თვითონ არავარ ჩართული ამ საკითხების განხილვაში პირადად, მაგრამ საქმის კურსში ვარ, რომ ადამიანები, ექსპერტები დაინტერესებულები არიან და ამ თემაზე მუშაობა მიმდინარეობს. მე ლოგიკას ვერ ხედავ, იცით რომ თქვა რომც ყოფილიყო შესუსტება, კი არა, შერბილება თქვა ტერმინოლოგიის, ეს იმას არნიშნავს, რომ აფხაზებს წაახალისებს ან აფხაზურ ადმინისტრაციას გულისხმობ და არა აფხაზ ნაციონალობას, დე ფაქტო ადმინისტრაციას ან ცხინვალის დე ფაქტო ადმინისტრაციას, რომ აი იქ რაღაცა ტერმინოლოგია შერბილდა და მოდი მე გავიტაცებ ადამიანს ეს ხო ავიგე სუსტ ხო არ ხო ვერ ბედავდნენ როგორ ვერ გაბედავდნენ ბედავდნენ კიდევაც და უფრო მეტიც იყო შემთხვევები და უფრო დიდხანს იყვნენ ეს ხალხი ტყვეობაში ჩავარდნილი ხა მეორე მხრივ თუ შენ თქვა მე პოლიტიკის შერბილებასაც
veru khedav gatsilebit met gatsilebit upro rezonansuli iqo tvat igive gaeroshi amdevnilebis sakitkhis ganxilva tsels miukhedavot imisa ro ძალიან დააგვიანებინეს ჩასვლა ჩვენს ელს საგარეო საქმეთა სამინისტრომ მთელი რესურსი მოიზიდა და მაინც თქვათ ახლა 3-ით მეტი მომხრე ყავს თვითონ ეს პოლიტიკური თემაც შენარჩუნებულია საერთაშორისო დონეზე მოლაპარაკებებისათვის თუ რაღაც ტერმინს შეარბილებ ან იმ კანონ პროექტს განიხილავ რომელიც აბსოლუტურად არანაირ შესაბამისობაში არ მოდის რუსეთის ინტერესებთან ან მოსკოვის ინტერესებთან იმ კანონ პროექტზე მათ ლაპარაკი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ არაფერ შუაში არ არის აქ პოლიტიკური შემადგენელი ყველაფერს აქვს მაგრამ ის ნაციონალური მოძრაობა რასაკვირველად სხვანაირად წარმოაჩენს ამას ეს ჩვეულებრივი ამბავია მაგრამ ის რო შეარბილო თქვათ ან დიპლომატიურად მეტი უკეთესი ნაბიჯები გადადგა მე თქვენ გეტყვით ეხა მაგალითად საკმაოდ ისეთი კომედიტი პლატფორმა შეინიშნება, ამ პლატფორმის გამოკვეთა დე ფაქტო ცხინვალის ადმინისტრაციასა და თქვათ ქართული მხარის მოლაპარაკებებში, რასაც რომელიც ეხება სარწყავი წყლით მომალაგებას, თქვათ მთელი რიგი სოფლების, ქართული სოფლების, ოსური სოფლების და აქ რაღაც მოლაპარაკებები მიდის და საკმაოდ პოზიტიურად იმუშავეს. ეხლა ექსპერტები იყვნენ შეხვედრაზე და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციები ჩართულები. ეხლა აქ თუ ჩვენ გადგავ ისეთ ნაბიჯს, რომელიც ადრე არ ქონდა თავის პოლიტიკურ არსენალში ნაციონალურ მოძრაობას, ეს იმას არნიშნავს, რომ ეს ვიღაცისთვის სიგნალია, რომ ქართველი ადამიანის ან ქართველის და ჩვენი ადმინისტრაციის კონტროლის ქვეშ მცხოვრები ადამიანის გადაცება შეიძლება. ეს თვითონ იმდენად ალოგიკური დაკავშირება, რასაც ნაციონალური მოძრაობა ცდილობს რომ წარმოაჩინოს, რომ მე აქ ბევრი კომენტარებიც არ მემაჩნია სწორედ, რომ ამ თემაზე გავაკეთოთ. მოხშირდა გამჭვირვალობა და ინფორმირებულობა ამასთან დაკავშირებით. მე არ დაგავიწყდეს ეს რუსეთს აქ თავისი რაღაც ამოცანები. გარკვეული, რომელსაც სტრატეგიული ამოცანები, რომელსაც ასრულებს და რომელიც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ეს დაძაბვა სიტუაციის ყოველ შემთხვევაში იმ ნაწილში, რასაც ეგრეთ წოდებული საზღვრის გადალახვა ქვია. ეს მათი სტრატეგიული გეგმა. ეს არნიშნავს იმას, რომ ბევრი რესურსი არა გაქვს, რომ გამორიცხო. უნდა იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი. ქართული ადმინისტრაციის გავლენის ზონაში სოციალური, ეკონომიკური დახმარება უზრუნველყოფილი უნდა იყოს ამ ხალხისთვის, რომ არ ქონდეს ის აუცილებლობა, რომ იქ ჯონჯოლის საკრეფად გადავიდეს ან სხვა რაიმე ოჯახის გამოკვებისათვის მნიშვნელოვანი საკითხის გადასაწყვეტად. ასე რომ სამწუხაროა, მაგრამ ოკუპაცია ფაქტია. სამწუხაროა, რომ ოკუპაციის შემადგენელი ნაწილად იქცა ეხლა ეს მართლმსაჯულების გავლენა, მაგრამ ეს გვავალებს, რომ მაქსიმალურად მობილიზებულები ვიყოთ სწორედ აი ამ ნაწილში, რასაც ქვია ამ ზონაში მცხოვრები მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა და საკმაოდ სერიოზული რესურსია იქ მობილიზებული და თქვენ იცით, რომ მთავრობამ შექმნა საგანგებო სამუშაო ჯგუფი, რომელიც სამი ძირითადი სამინისტროს მესვეურებისაგან შედგება. ეს არის ინტეგრაციის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტრო. 21-ში საპარლამენტო კომისიაზე გვექნება ამ უწყებების ხელმძღვანელებთან შეხვედრა და სწორედ ამ თემებზე ვილაპარაკებ, თუ როგორ არის მოსახლეობა უზრუნველყოფილი და რა ზომები ტარდება იმისათვის, რათა მოსახლეობას არ ქონდეს ხშირი აუცილებლობა ან საერთოდ აუცილებლობა, რომ დაარღვიოს ან შეშისთვის, ან იგივე ჯონჯოლისთვის, რომელიც მთელი მსოფლიოსთვის რაღაცა მიმათ იქცა.
terminat ჯონჯოლი გვეკითხებიან ხშირ შემთხვევაში რას წარმოადგენს ჯონჯოლი რა სტრატეგიული მნიშვნელობის პროდუქტი ან რას რა არის ასეთი რომ მის ამის გულისთვის ესეთი ადამიანის უფლებების ესეთ სერიოზული დარღვევები ხდება ეცეთ რა არის, ბევრი საკითხი ფარული შეხვედრების დროს წყდება, თქვათ, ირლანდიის ოლსტერის თემები იყო ესეთი ფარული შეხვედრების საგანი, ფარდის უკან მიმდინარეობდა რაღაც მოლაპარაკებები, მაგრამ ამ შემთხვევაში, რაზედაც ბატონი კოტე გაბაშვილი საუბრობს, ამ შემთხვევაში მე ესეთი ფარული შეხვედრების თაობაზე არ ვიცი და დიდი ალბათობით შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი ფარული შეხვედრები საზოგადოებისთან საზოგადოებისაგან დაფარული შეხვედრები არ ტარდება. თუ ბატონ კოტე გაბაშვილს რაიმე ინფორმაცია ამის თაობაზე გააჩნია, იგი როგორც მოქალაქე ვალდებულია, რომ ესეთი ინფორმაცია წარმოადგინოს და ელაპარაკოს უფრო კონკრეტულად. Ara, ესეთი ინფორმაცია არ არსებობს. Ara, არის, ყველაფერი უნდა დაუშვა. Საერთოდ სულ ვამობდა ვიმეორებ, რომ როდესაც რაიმე ტერაქტი ხდება, ან რაღაცა ისეთი აღმოჩენა ხდება, როგორც ამას წინათ ასაფეთქებელი ნივთიერებებით რაღაც კონე ხალხი დააკავეს, ყოველ შემთხვევაში თავიდან უნდა იფიქრო მაქსიმუმი. Да, საკმაოდ ისეთი რაღაცა პადაღებულ თემად იქცა ერთი იმისი, რა ქვიან, შეთქმულების თეორია. Да, მე ყველა რო იწებს საუბარს, იწებენ თავიდან ლაპარაკს იმით, რომ აი მე არა ვარ შეთქმულების თეორიის მომ. შეთქმულების თეორიიდან უნდა დაიწყო, რასაკვირველია, თქვენასაც ბზანებთ და მე და გააკეთო გამორიცხვა. Და ჩამოიყვანო რეალობამდე, გამოძიებამ უნდა აჩვენოს. ჩეჩნური კვალი იკვეთება. იცით რა არის? საერთოდ ტერორისტს არ აქვს ნაციონალობა. იქ არ არსებობს, იქ ნუ დავასახელებ. არასწორია, იმიტომ რომ უამრავ ჩეჩენს ვიცნობ, რომელსაც გულით უყვარს საქართველო, აქ ცხოვრობენ, ჩვენი მოქალაქეები არიან და იქითაც არიან, რომელიც პატივისცემით არიან გამშველულები და არავითარი პრობლემა ურთიერთობებში არ აქვს. ასე რომ თვითონ ჩეჩნური კვალი, დაღესტნური კვალი, რუსული კვალი ნაციონალობას არ ატარებს ეს კვალი, რაზედაც თქვენ საუბრობთ და მითუმეტეს თუ ტერორისტთან და მითუმეტეს თუ ჩვენი მოქალაქეების დაღუპვასთან გვაქვს საქმე. Თქვენ თუ გახსოვთ, იყო ამ თემაზე საპარლამენტო კომისიამ, ტერიტორიული მთლიანობის საკითხთა კომისიამ ამ თემაზე იმ წუთში დაიწყო ლაპარაკი, როგორც მართულმხართების პრობლემა გაჩნდა. საკმაოდ კარგი რეკომენდაციები ჰქონდა საექსპერტო შეფასებებზე დაყრდნობით სამთავრობო სტრუქტურებისადმი. სამთავრობო სტრუქტურებმა საკმაოდ კარგად გაამდიდრეს ეს რეკომენდაციები და ამ მიმართულებით მიდიან. მოლაპარაკებები შედგა, რაღაც დონეზე იყო მოლაპარაკებები, ეს უფრო კი არა, ზუსტად გეტყვით, რომ ეს არ არის სამთავრობო სტრუქტურების მოლაპარაკებები, არსებობს ეგეთი ფორმატი, ამას ჰქვია თვალსაზრისი, უკვე 15 შეხვედრა ჩატარდა ამ ფორმატში, მეც მაქვს მიღებული ადრე არჩევნებამდე მონაწილეობა ამ შეხვედრებში, პროდუქტიულია, თუ კი სარწყავი წყლის თემაზე გვაქვს ლაპარაკი, თქვათ, ზონკარის უშველებელი წყალსაცავი არსებობს, სათავე ნაგებობა, რომლის გარემონტება სწორედ აი ამ მოლაპარაკებების საფუძველზე გახდა შესაძლებელი ქართველი და ოსი ინჟინრების მიერ. ეხლა ამ ზონკარმა უნდა იმუშაოს, რათა ეს წყალსადენი
შეავსოს. ეს არ არის მარტო ქართული სოფლებისთვის, კი უმრავლესობა ქართული სოფლებია, მაგრამ არის ოსური სოფლებიც, რომლებიც ასევე თხოულობენ სარწყავ წყალს, როგორც ქართული სოფლები. ასე რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საექსპერტო დონეზე მიღწეული შეთანხმებების და საერთო პოზიციების სრული გაგება იქნება, როგორც ხინვალში, ასევე თბილისში და თავის შედეგი ამას აუცილებლად ექნება. ეცეთ რა არის? აი, ოფიციალური პირი ვარ და ვაფიქსირებ ჩემ პოზიციას. დე-ფაქტოზე არის, აი, ახლა ხანს დამთავრდა ეს საუბარი და არ ამგონია, რომ იქიდან დიდი წინააღმდეგობა იყოს. თუმცა ხშირ შემთხვევაში ეს ხმამაღალი განცხადებები, თუნდაც ნაურუს თემასთან დაკავშირებით, რომ აი ნაურუმ უკან წაიღო თავისი აღიარება და ამითი მიწაზე ზურგზე დასცა სააკაშვილმა, თქვათ, პუტინი, აი ამ განცხადებებმა, ისე როგორც პერევის ოკუპაციის დროს გახსოვთ, ამ განცხადებებმა, ამ ბაქიბუქურმა, ამ ლაყინწურმა განცხადებებმა შეიძლება საქმე რასაკვირველად დააზიანოს. აქედან გამომდინარე, დაველოდოთ, მე მგონია, რომ კარგად განვითარდება ამ მიმართულებით ჩვენი ურთიერთობა. ახლა მოითხოვა რა, ჩვენ არ ვიცით, არ ვაძლევთ, კიდე ჩვენ